თუკი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ კიდევ ღიარული ამბები აქ ყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდა გრძელი უვაში შხუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში კარგად დამიუთოვე ქათქათა პერანგი რეზიკო. ერთი ნაკეთიც არ უნდა ქონდეს, ხო იცი? ეხლავე, ჩემო გული სიკათკათევ. ესეც ასე. რას აკეთებს, ბიჭო? კარგად დამიუთოვე მეთქითო. ჩემი გული სიმხურვალით გაგიუთოვეთ ბრძანებელო. აი გავატკიცინე ერთიანად. უხ, რა შებერტყილი ვინმე ხარ, რეზოია შენ? აღარ მოგწინა ბატონ ყმობის თამაში. ენა გააჩუმეშე სოფლის გუდავ. სანამ ბრძანებლისთვის არ მიტყვამს მის ყვავილს რომ ჭამ ლარნაკიდან. რაო? ყვავილს ჭამო? თუი! აბამ შია და რა ვქნა, ვერ გევიგე. ამ ხელა ოლიგარქის სახში რო საჭმელს ვერ ნახავ, ცხოვრება ეგი? ვის საყედრობს ახალი ჩენ? გამოაღე ბაცო და აიღე რაც გინდა კაცო. იფ! ავიჯო არჩევანი. სტაფილო, სტაფილო წვენი. სტაფილო წვენი, სტაფილო. ე ბიჭო, ეგება არ მინდა, მაინც და მაინც ეს 160 წელი რო ვიცოცხლა და რას მაძალებ? კაი ვჭამო და იყო სტოპი ზიად. უყურებ ამას შენ? ხო ხარ ახლა ღირსი, ჩემ ამბრძანებელმა საერთოდ გაგაგდოს გარეთ სადმე კაი მინდორზე ასეთ კარგამინში და იქ წიწკნო ქორფა, რძიანი ბალახი. მიდი ზახარი, იქნება გავაღწიოთ სადმე ბუნებაში. აურა ამინდიარი გარეთკენი სული გამithmomzis ხივე მაკათ რაღაც უდად უგაგუნებს შეიძლება იმურას ჩემი სხივები აღარ ყოფნის ხო რა ვარ ყოფნის ბიზინაბიზია შენი სხივები მაგრამ მეშინი ამდენი რადიაციისგანი ორი თავი არ გამამენბას სად მაგ მაგისი ორი თავი კარგი იყოს თქვენი ნება ეს საწყალი გული დამღუპავს მე თუ დამღუპავს აბა მოემზადეთ ახლა და წავიდეთ პიკნიკზე ბუნებაში გავატაროთ ერთი დღე პიკნიკზე მიყვართ ვაშა ასიან ჯობია ხან კარგად გერთვით ბიჭებო ხან მოგეწონა ჩემი ახალი თამაში ქვისაგდება და თავის შეშველობა რო ქვია მე გერი თამაშია ბიჭო კაცი ან დაზებით ერთობოდეს ამფერი აფერი ვინახია ვა ნახერა სასტავი გაიჭიტანო ბიჭო საით მედი ხარ შენ და შენი პაუნა ჩემი და დაწესავა პიკნიკზე მიყვართ ჩემსა და თქვენს მბრძანებელს მინდა სუფთა ჰაერზე გავასეირნო ჩემი ცხოველები. ეუ, ამან შამწერა გონია ადამიანების სიაში თუ რაი? მამამ ყველაფერი გიხანია ბიჭო შენე. რო ჩემს წერები მალე იპოთეკარების სიაში თუ უდე ქიმერე ბიზნესის ფანჯარასთან და იდუდუნე სერენადები გათ. მამეთ ჩვენ წამოვალთ, რა ვიცი. ერთად უფრო მაგარ დროს გავატარებთ რა. მე კიდე მომდივარ პრიროდაში. ვიგიჟდები პიკნიკებზე. ნარმან ასე უცებ აქ როგორ გაჩდი კაცო მომზადებული? რა ვქნა ბატონო ბიძინ? რაც სამსახურში წყალია მემღრო, იმის მერე ბაგაჟი სულ ჩალაგებული მაქვს მევიღო. ისე და ქვეწა მოვიღო პიკნიკზე? დატიე მაიქვაი სოსოია თუ არა ჩაგიმთხლებს ჭაჭებს. იქანე ხავსი იქნება ბევრი და იმას მიეჭიდე. ახალანდაზოვანას გასწავლი ახალს. გრიგოლიჩ, წევიყაროთ ესენიც რა იქნება? აბა პიკნიკი მარტო ჭამა ხوارა. გართობაც ხო გვინდა. კარგი გააგებინეთ ხებსაც და დავიძრათ. თუ გართობა, ბოლომდე გართობა იყოსთ. მიყვართ ჩემსა და თქვენს მბრძანებელს. მინდა სუფთა ჰაერზე გავასეირნო ჩემი ცხოველები. ეუ, ამან შამწერა გონია ადამიანების სიაში თუ რაი? მამამ ყველაფერი გიხანია ბიჭო შენე. რო ჩემს წერები მალე იპოთეკარების სიაში თუ უდე ქიმერე ბიზნესის ფანჯარასთან და იდუდუნე სერენადები გათ. მამეთ ჩვენ წამოვალთ, რა ვიცი. ერთად უფრო მაგარ დროს გავატარებთ რა. მე კიდე მომდივარ პრიროდაში. ვიგიჟდები პიკნიკებზე. ნარმან, ასე უცებ აქ როგორ გაჩდი კაცო მომზადებული? რა ვქნა ბატონო ბიძინ? რაც სამსახურში წყალია მემღრო, იმის მერე ბაგაჟი სულ ჩალაგებული მაქვს მევიღო. ისე და ქვეწა მოვიღო პიკნიკზე? დატიე მაიქვაი სოსოია თუ არა ჩაგიმთხლებს ჭაჭებს. იქანე ხავსი იქნება ბევრი და იმას მიეჭიდე. ახალანდაზოვანას გასწავლი ახალს. გრიგოლიჩ, წევიყაროთ ესენიც რა იქნება? აბა პიკნიკი მარტო ჭამა ხوارა.
გართობაც ხო გვინდა. კარგი, გააგებინეთ ხებსაც და დავიძრათ. თუ გართობა, ბოლომდე გართობა. დილიდრად გიყვარს დროლავს ტვენა, ვისე მალებინე დავი. მასავლე შენი ლამაზი ენა, რა დახარ გაუბედავი. ჰერი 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 შენი ეშხით მეცამღერი, მეცამღერი ასე მალი მალ. ვაა, ეკაც ყნეთელი გაეჭიტა თუ მაია პოტელი ჭებიტე და მეცამარ ვაჭიპცი ვარ. ბატონო ბიძინა, ამდენი ხანია ვთევზაობ და ერთი თევზიც ვერ დავიჭირე. ძალიან წვიდაა წყალი და იმიტომაც ვერ იჭერ ჩემონოდარ. თევზის ჭერა მხრიე წყალშია კარგი. მაგას ვინ მასწავლის მე? ხო ხრა კრასა და ამე ვიყო? აქ მომცა ახლა თბილისი? აქ თბილისი რა დგინდა? როგორ არ მინდა ბატონი მეჭიკი? სულტან მაღალი ხეები მექნებოდა ქუჩებში. ბატონი მეჭიკი, თქვენი ზარიგდოტი მოყევით, იგავარაკს როგავს. რომელი? ხარსონ ბრუზიაზე, შქაზე და მიწაშყნავთო? ეგ არა მეორე ანეკდოტი. კრავმა რომ გელს ხალია უმღრია პატიომში და დიდკაცსა რომ პატარა კაცარაპერი გაუვიდა. ეი ისა, სასაცილოა ძალიანი. ხო, მაგრამ ეგ ძალიან გრძელი ანეკდოტია. რა გჭირს სოსოტო? ფერმა რატო გადგას თავზე? დღეს შევესის ხლხორცე. საღოლ შენ სოსოია, კიდო კაი ღმადარ შესულხარ ტყეში თუ არა? შიტიკი არა, დათვიქე იკეთებ და ბუნახ შენ თავში. მე შენ გეტყვი და ადგილზე ვერ ნახავ და მეც მათემაშით რა, ვიცი ბამბიქტონის თამაში. ეს ბამბიქტონი კი არა, ბადმინტონია. კაი მაშინ თქვენი თამაშით. ბადმინტონი არ ვიცი მე. ბიძინა ბიძია, შეიძლება ტყეში გევისეინო ცოტა ხანი? რა გინდა ტყეში გადაირიე? რა იყო რა ვაგაბრაზდი შეკაცო, ლემური ვარ და ტყეში წასვლა გთხოვე. კონსერვატორიაში წასვლა ხო არ მითხოვია? სიმპათიურიც იყვი და ვინახე და იქნება წევიარში ყო რაც ხანაირად. აპა ჩემი ჯიში სამ ქვეყანაში არავინ არ ინახ, ცოტა არ ვარ მე. კარგი, წადი და მალე მოდი. სუხოია, წამოი თუ ძმახარ დავჯდეთ ეგერ ჩეროში და გლიჯოთ თითო როდასტახანი. აბა, აგენის რომანტიკა სუკისერზე მგიდია მე. I feel good. I knew that I would not. I feel good. I knew that I would not. So good. So good. I got you. ჩემო ბრძანებელო, თქვენ გაიხარეთ ამათი გახარებისთვის. ნახეთ როგორი ბედნიერები არიან და როგორ უყვართ დღეს ერთმანეთი. თქვენ კიდე რაღაცა მოწყენილი მეჩვენებით. რაშია თქვენი კაეშანის მიზეზი? რაში და ამათ ბედნიერებაშია ჩემი კაეშანის მიზეზი? ამათი მეგობრობა და ერთობა მინდა ახლა მე? ზახარიჩ, მოდი ჩემთან. აუ რა მაგარი დღე გვაჩოქე გრიგოლიჩ, არ გავშალე მუხლები სირბილში. მე ვიდა უკვე წასვლის დრო. პირიქით ჩემო მეგობრებო, უფრო მაგრად გააჭინე, იმხიარულეთ. მინდა ეს დღე ყველას კარგად და გამახსოვდეთ. თქვენი სიხარულისთვის ვარ მე აქ. ვაი მე დედა! რა გინდა ჩემგან გოგო? მანდილოსენს ხელით რაფერ შეეხევიჭ? მისუთხამ შეეხევი. მიშო. მეგნები განენტრა ხალხო! თანა გუნდელები ქმარს გილანძღავენ, ვეჩხუბები მაგრამ მარტო ვერ ვერევი. ჩემბასას უნდაზე ვინ რა გაბედა ბიჭო? მოდეთ თქვენი. აი ასეთი პიკნიკები მიყვარს მე.